Ირლანდში დობისაც 1922 წელს ჩვენ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, ჩვენ ვისაუბრეთ ანონსში, რომ უნდა ვრცლად გვესაუბრა აქციაზე, რომელსაც ჰქვია ბუნების გულშემატკივარი და რომელიც დედამიწის დღესთან დაკავშირებით აღინიშნება. თუ რა ითვალისწინებს ეს აქცია და რა არის დაგეგმილი სწორედ ამ აქციის ფარგლებში, ჩვენ შეგვიძლია დეტალური ინფორმაცია მივიღოთ. უერთებიან ძალიან ბევრი ადამიანი მოხალისე მთელი საქართველოდან და ძალიან კარგი პროექტია და ძალიან კარგი წამოწყება. კი ბატონო, აქციის ორგანიზატორი გვეტყვის უფრო კონკრეტულად ყველაფერს. დილამ შვიდობისა, ნიცა მოგესალმებით. ნიცა, დილამ შვიდობისა. დილამ შვიდობისა და მადლობა ინტერესისთვის გისმენთ. მადლობა თქვენ რომ გვერთვებით პირდაპირ ეთერში. რა თქმა უნდა, გვაინტერესებს ამ აქციის ფარგლებში ვიცით, რომ 1000 ნერგი უნდა დაირგას. რომელ ნერგებზეა საუბარი და რაც თავარია, რა არის მისი ძირითადი მიზანი? აქცია ტარდება ბორჯომის ტერიტორიაზე, პლატოს ტერიტორიაზე, ქალაქ ბორჯომის რაიონში. ეს ტერიტორია მიგვიჩიტა გარემოს დაცვის სამინისტრომ. აქ ჩვენ უკვე მრავალი წელია ვატარებთ ასე თქო წყის აღდგენის მიზნით ხეების დარგვის აქციებს. წელს მორიგი აქცია ტარდება. წელს გავწყვეტეთ დავრგოთ 1000 ნერგი. ნერგები არის ნეკერჩხლის, მაღალმთის მუხის და ასევე ფიჭვის ნერგები. ძალიან ბევრი მოხალისე შემოგუერთდება. ახსენიშნავია ის, რომ საქართველოს სხვადასხვა რეგიონებიდან ჟურნალისტები შემოგუერთდებიან. გარემოს დაცვის მინისტრი ბატონი გიგლაგულაშვილი ჩვენთან ერთად იქნება. ასევე ცხადია ბორჯომის ჩამომსხმელი ქარხნები თანამშრომლებიც ჩვენთან ერთად იქნებიან, გამგეობის თანამშრომლებიც. მოკლედ ფართომასშტაბიანი აქცია არის და ასობით 100-მდე მოხალისე დარგავს 1000 ნერგს დღეს ბორჯომის პლატოს ტერიტორიაზე. ეს ყველაფერი ტარდება ბორჯომის გულშემატკივრის პლატფორმის ქვეშ. ეს არის კორპორაციული სოციალური პასუხისმგებლობის პლატფორმა, რომელიც უახლახან შეიქმნა და რომელიც სამ მიმართულებას ავითარებს. ერთი მიმართულება არის გარემოს დაცვა, მეორე მიმართულება არის განათლება, ანუ მომავალთაობაზე ზრუნვა, და მესამე მიმართულება არის სპორტი. კი ბატონო, ნიცა, ვუთხრათ ჩვენს მენელს რას ვურგავთ? რა არის ეს ნერგები? ვისაუბრეთ ამას? მე ვქვია, ყოველთვის. დიახ, ვისაუბრეთ. ნეკერჩხალი, მაღალმთის მუხა და ფიჭვი. აჰა, კი ბატონო, მადლობა თქვენ და დასასრულისკენ ერთი კითხვაც. სოციალურ ქსელში გადმოინაცვლებს ეს აქციაო. დიახ, აუცილებლად. როგორი კუთხით, დიახ? დიახ, ყოველთვის ძალიან ბევრი ადამიანია ჩვენს გარშემო, ვინც ზრუნავს გარემოზე. მე ვთქვი უკვე, რომ დაახლოებით 100-მდე ადამიანი გუერდება, თუმცა უამრავი ადამიანი გუშინაც წერდნენ, რომ აი მაგალითად სამსახურში არიან და ვერ გუერდებიან. ამიტომ ჩვენ სპეციალურად შევქმნით აპლიკაცია სოციალურ ქსელში Facebook-ში, რომელიც გაძლევს საშუალებას, რომ პროფაილ ფოტოდ დაიყენო, ანუ წარწერა ბუნების გულშემატკივარი. გასაგებია. ვირტუალურად შეუძლია ყველას დააფიქსიროს თავისი, ასე ვთქვათ, მოწოდება და თავისი მიმართულება, რომ ის არის გულშემატკივარი და ჯანსაღი გარემოს გულშემატკივარი და ბუნების გულშემატკივარი. ძალიან კარგი. ძალიან ჩვენს მსმენელს აქვს შეთავაზება, ნიც არ გათიშო და მოუსმინეთ ჩვენს მსმენელს. დილამ შვიდობისა. დილამ შვიდობისა. თქვენ შემოგელოს ჩემი თავი. მოგესალმებით. საცხვი შეურიეთ კარგად, ბლომად. ნიცა. მადლობა თქვენ ზარისთვის. ნიცა, საცხვი შეურიეთ აი ესეთი ენერგიით. ეს ხადი არ არის ბოლო აქცია ჩვენ. ესე ჯორჯელ ვაკეთებთ ხოლმე, როგორც წესი დარგები ხორციელდება გაზაფხულსა შემოდგომას. ეს გარემოს საწყეოს დეპარტამენტმა გვირჩია, რომ სწორედ ეს ნერგები დაგვერგო. მოგესწოს აუცილებლად ამ ინიციატივას გავაჟღერებ, უფრო წერ შემოდგომაზე ამ ინიციატივას გავაჟღერებ მათთან, ბატონაციასთან და თუ კი შეიძლება შეერიოს კიდეც. შეიძლება ამ ტერიტორიაზე საცხვის დარგვა, ხადია საცხვის შეურა. მოკლედ საცხვი ენერგიულად უნდა შეერიოს. დიდი მადლობა ნიცა ჩართვისთვის. წარმატებებს გისურვებთ და იქნებ გვიან შემოდგომას მაინც შემოგიერთეთ ჩვენ პიკის საათი, ასე რომ ძალიან კარგი. მადლობა, მადლობა თქვენ ჩართვისთვის. კიდევ ერთხელ ჩვენს მენელს შევახსენებ, რომ სწორედ აქციასთან დაკავშირებით, რომლის სახელწოდებაც გახლავთ ბუნების გულშემატკივარი, ჩვენ პირდაპირ ეთერში ვესაუბრებოდით სწორედ ამ აქციის ორგანიზატორს, ნიცა ჩოლოყაშვილს. ახლა კი კიდევ ერთი საინტერესო ჩართვა გველოდება პირდაპირ ეთერში, ამჯერად იმასთან